იმ მდგომარეობაში ყოფილიყოს ყველა ქუთაისელი, რომ და იმერელი, რა თქმა უნდა, რომ შეეძინოს ეს ავტომობილები. რა სიტყვი? ქუთაისელებო გილოცავთ, ნამდვილად ძალიან გასახარი ამბავია თქვენთვის. მობრძანდით გახსნაზე, დავაანონსებთ გახსნას და გელოდებათ ძალიან ბევრი სიურპრიზი და გათამაშება. დაახლოებით ერთ კვირაში უკვე ავტომობილები იქნება შემოყვანილი ამ შოურუმში. მე ქუთაისში დაბადებული არა ვარ, მაგრამ ზასტავაზე გაზრდილი ვარ. ამიტომ დიდი სურვილი მქონდა, ბათუმში არის, თბილისში არის და ქუთაისში ჩვენ მქონდა, მაგრამ ამ დონიც არა და ძალიან მნიშვნელოვანია მარი ქუთაისში ყოფილიყო ევრო 5-ის სტანდარტების. და ქუთაისელებს მინდა და იმერელებს დიდი მადლობა გადაუხადო.